იცით რა არის, აი ქართველი ხალხის წინაშე დადებული არც ერთი ვალდებულება თვითონ რო არ შეასრულა ქართულმა ოცნებამ და ქართველი ხალხისთვის სათქმელიც რო არაფერი არ არის, ახლა ერთადერთი გზა მათთვის რა აღმოჩნდა, რომ სხვას შეუშალონ ხელი კამპანიის წარმოებაში და ვიღაც ადგილობრივი ზონდერები დაახვედრეს იქ ჩვენი კოალიციის ლიდერებს, გრიგოლ გეგელიას და ლანა გალდავას და სხვებს კიდევ და წარმოუდგენელი რაღაც მოხდა, რომ მერის მოადგილის, ესე იგი ვინმე, ვლადიმერ სულაქველიძის ოჯახის წევრები არიან ჩართული აი ამ კამპანიაში და აი ამ ძალადობრივ კამპანიაში, ამ ხალხმა საკუთარი ოჯახის წევრები ჩართო, თან გველაპარაკებიან ოჯახის სიწმინდეზე და გეს მეორე მხარეს ხედავთ იმას, რომ საკუთარ ოჯახის წევრებს იყენებენ როგორც უბინძურეს საარჩევნო ინსტრუმენტებს და პლუს იყენებენ ზონდერებს, ვინმე ვახომ ღებრიშვილი გამოუვარდა ხალხს, მათ შორის ფიზიკური დაპირისპირებაც ნახეთ რომ იყო და მე პოლიციის თანხლებით ეს ხალხი შეიკეტა მაღაზიაში. ანუ წარმოუდგენელი მდგომარეობა, რომ პოლიცია ნაცვლად იმისა, რომ სიტუაციის განმუხტვას ცდილობდეს, თუნდაც ფორმალურად მაინც, ხომ? ხედავთ, რომ როგორც ერთიანი მხარე, ისე არის წარმოუდგენელი. და ეს არის ძალიან ნათელი გზავნილი საზოგადოებისთვის, მაგრამ მე მათ მინდა ჩვენი გზავნილი გავგზავნო, რომ ზუსტად იცოდნენ აი ამ მღებრიშვილებმა, სულაქველიძეებმა და ამ ინსტრუმენტებმა რუსული დავალებების შესრულების, რომ ყველას ინდივიდუალურად მოეთხოვება პასუხი. პასუხისგებლობა არ გადაწყდება მარტო ივანიშვილზე და მის ირგვლივ შემოკრებილ აი ამ პოლიტიკურ ზოოპარკზე. პასუხისგებლობა იქნება ინდივიდუალური ყველა იმ ადამიანზე, რომელიც კანონის საპირისპირო მხარეს დადგება და ხელს შემიშლის ჩვენ საარჩევნო კამპანიის ჩატარებაში. გასაგებია, რომ არაფერი აქვს ხალხისთვის სათქმელი, გასაგებია, რომ ხელისუფლების დაკარგვის შიში არის ყველაზე დიდი კოშმარი ამ ხალხისთვის, მაგრამ დარჩენილი 59 დღე მოანდომონ მინიმუმ იმას, რომ გააცნობიერონ, რომ დაკარგავენ ხელისუფლებას აუცილებლად და მათი ცხოვრება ამით არ დასრულდება. ვიღაცისთვის, ვისთვისაც ძალაუფლება არის ერთადერთი ტკბობის და სიხარულის საშუალება კი ბატონო, ძალიან ძიმე იქნება, მაგრამ იმ ხალხისთვის, რომელიც ახლა უნდა ირჩევდეს რა მხარეს დგას აი ამ მართლაც ისტორიულ მომენტში, ამ ხალხმა უნდა იფიქროს არა მარტო ამ ქვეყნის მომავალზე და იმაზე, რომ რუსეთის სამსახურში არ უნდა იდგეს, არამედ იმაზეც, რას გააკეთებენ თვითონ. ჩვენ ნათქვამი გვაქვს, რომ ჩვენ მაქსიმალურად მშვიდად წარმოგვიდგენია, რომ ჩვენი მხრიდან ჩატარდეს ეს საარჩევნო კამპანია, მიუხედავად იმისა, რომ რუსული ტიპის სპეცოპერაცია მიდის სახელისუფლებო გუნდისგან, თან სრულმასშტაბიანი, მაგრამ ხედავთ, რომ ხელს გვიშლიან, ეს ვერ გაგვაჩერებს, ეს ვერ გააჩერებს იმას, რომ ჩვენ საზოგადოებამდე მივიტანოთ ჩვენი გზავნილები. დღეს ჩვენი კამპანია დაიწყო გორში და მთლიანად ქართლი მოიწვია.